მოგესალმებით, შემო მეგობრებო. ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს საჯარო გაშლა და თქვენ რამდენიმე წუთში გეცოდინებათ პარასკევი დღის პროგნოზი. თქვენ ვისაუბრებთ პირად საკითხებზე, ფინანსებზე, ჯანმრთელობაზე, ხალხთან ურთიერთობაზე და პარასკევი დღის ჩანაფიქრზე. ნახოთ აბა, რამდენად ასრულდება ეს თქვენი ჩანაფიქრი პარასკევ დღეს. მაგრამ პირველ რიგში საუბრობთ პირად ურთიერთობაზე. პირველი ვარიანტისთვის დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც საუბრობ. პირადი ურთიერთობა, როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს პირად ურთიერთობას პარასკევ დღეს? მას გამაფრთხილებელი არგანი ამოვიდა, ექვსიანის კვერთხები. აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. ვიღაცების დახმარებით, თქვენი ახლობლების თუ მეგობრების დახმარებით შედგა თქვენი ურთიერთობა და თქვენ ამ ურთიერთობაში რაღაც ძალიან კარგად გრძნობთ თავს. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ აი ამ არგანის საფუძველზე, რომ ეს არ არის თქვენი ურთიერთობა, რაღაც გამაფრთხილებელი, კარმული, რაღაც აი ესეთი ინფორმაცია მოდის. პირველი ვარიანტისთვის პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით ვსაუბრობ. მოდით ვნახოთ ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. ჩაფიქრებული პიროვნებაც ამოვიდა, როგორც ეტყობა ქალისთვის არ, ქალბატონისთვის არის ეს ინფორმაცია. ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები, ვნახოთ აბა საით იყურება ეს პიროვნება. ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები, აქ ამოვიდა შვიდიანის ხმლები, ენერგიების კარგვა. ყოილად ერთი ძამით ეს პიროვნება ყველაფერს აკეთებს. უბრალოდ ერთი ძამით დავამაგრო ეს. რაღაც ენერგეტიკული დანაკარგი ჩანს აქ, რასთან დაკავშირებით აბა ვნახოთ ერთი. რასთან დაკავშირებით? ადამიანის ინტერესი, რაღაცა ფინანსური ინტერესი ამ ურთიერთობაში და ყველაფერს აკეთებს რაღაც თავისი ფინანსური ინტერესების, თავისი რაღაცა მიზნის მისაღწევად. ეს ეხება პირველი ვარიანტის პირად ურთიერთობას. მოდით ახლა ვნახოთ თქვენ როგორ მოიაზრებით, თქვენ რანაირად მოიაზრებით ამ ურთიერთობაში. აბა ვნახოთ, ამოვიდა ქალბატონის კვერთხები, დედოფლის კვერთხები. საკმაოდ გონიერი ქალბატონი და დიპლომატიური მიდგომით. თქვენ თითქოს არიცით მისი აი ეს განზრახვა, რაღაც ისე გიჭირავთ თავი და თქვენ უბრალოდ აგვირდებით მის ნაბიჯებს. რაღაც განსაზღვრულ მომენტამდე აგვირდებით. ხართ ბუნებით ჩუმი, წყნარი და სიტუაციების განვითარებას აგვირდებით. ნახოთ სადამდე მივა ეს ურთიერთობა, სადამდე მივა. მივა ურთიერთობა იქამდე, რომ აქ ამოვიდა ხმლების მეფე, სიტუაციის დაძაბვა. რაღაც ინფორმაცია გაჟღერდება, რაღაც ინფორმაცია მოვა თქვენამდე. რაღაც აი სიტუაცია თითქოს დაიძაბება, სიტუაცია. აქვე არის, აი ნახეთ, ქალბატონის ხმლები. მეფის ესა ხმლების მეფე და ხმლების დედოფალი გვერდიგვერდ დგანან. არ არის გამორიცხული, რომ ეს ქალბატონი და მამაკაცი ვიღაცეები ერევიან ამ საქმეში. ვიღაცები ძალიან ცუდად ერევიან ამ საქმეში. შემდეგ ამ ურთიერთობის განვითარების პერსპექტივა ვნახოთ, ჩემო კარგებო. აი ნახეთ, ეს არის ურთიერთობა, სადაც არც ერთს არ გინდათ თავის ადგება. განსაკუთრებით ალბათ უფრო თქვენ. იმიტომ რომ თქვენ არ აქვთ ნდობა ამ პიროვნების მიმართ, არენდობით. არენდობით თან გინდათ, თან არენდობით.
და მოკლედ მე მგონი თავს არიდებთ თქვენ ამ ურთიერთობას. მოდით ნახოთ დაოჯახვის პერსპექტივა თუ არის ამ ურთიერთობაში. არ არის. არ არის. ამ ურთიერთობის დაოჯახების ამ წყვილის დაოჯახების პერსპექტივა არ არის. აი ნახეთ როგორ გამოიყურება ეს გაშლა. ასეთნაირად. Მოკლედ ამ წყვილს პერსპექტივა, დაოჯახების პერსპექტივა არ აქვს. ძალიან ისეთი სპეციფიკური ინფორმაცია მოვიდა და რა თქმა უნდა ყველაზე შეუძლებელი რომ რეზონირდეს ეს. Შემდეგ პირველი ვარიანტის ვისაუბრობ, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, როგორც ჩანსაა პირველი ვარიანტისთვის ვნახოთ. პარასკევი დღისთვის ვსაუბრობთ. პარასკევი დღისთვის და არა მარტო ერთი დღის, მე მგონი ხვდებით რომ ცდება ეს ინფორმაცია ერთ დღეს. ვნახოთ შემდეგ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, საქმიანობა, სამსახური და ასე შემდეგ. პარტნიორული ურთიერთობა სამსახურში, თანამშრომლური. საკმაოდ კარგი. აბა ვნახოთ როგორ განვითარდება, როგორ განვითარდება პარტნიორის გასვლა ჩანს. პარტნიორის გასვლა ჩანს აი ამ საქმიანობიდან თქვენგან. აქ ჩანს სამყაროდან მხარდაჭერა და თქვენს საქმიანობაში ჩანს კიდევ ქალბატონი. და ვნახოთ აბა რასთან დაკავშირებით ჩანს ეს ქალბატონი. რასთან დაკავშირებით? ქალბატონისგან უსიამოვნება. ქალბატონისგან უსიამოვნება ჩანს, ჩემო კარგო. და უпроსურად მოდით აი ასე, იმიტომ რომ აქ ჩანს გემი, რომელიც მიდის მარშრუტ, ემოციებთან იქნება დაკავშირებული, აი ეს რაღაც კონფლიქტი თუ რაღაც ქალბატონთან, რომელიც გადის, რომელიც მთავრდება, გესმით? რომელიც მთავრდება და სწორედ აი ეს ქალბატონი მოიაზრება, რომ ამ თქვენი სამსახურიდან თუ აი რაღაცა თანამშრომლობიდან გავიდეს, აი ამ თქვენი საქმიდან გადის ვიღაცა ქალბატონი, რომელიც გიძაბავდათ სიტუაციას. სიტუაციას გიძებავდათ სამუშაოზე. აი ნახეთ ეს ესე გამოიყურება, ეს გაშლა. თვარე საერთოდ მოიაზრება როგორც წარსული. ხოლო რვიანის თასები, რვიანის თასები ეს არის ფიქრი, ორჯოფობა, გულისწყვეტა. ათიანის ყვავები, ათიანის ყვავი ეს არის ხმლების ათიანი. ხმლების ათიანი და ეს არის კონფლიქტი, კონფლიქტური ზონა, რომელიც დაკავშირებულია ემოციებთან, ძიმე სიტუაციასთან. რომელსაც რომელიც წარმოშვა აი ამ ქალმა თქვენ სამსახურში თუ სამუშაოზე თუ რაღაც საქმიანობაში, ეს გადის მოკლედ მაგისი თქმა მინდა. და პერსპექტივა, რომელიც ცდება უკვე ამ პარასკევ დღეს, ნახოთ პერსპექტივა. პერსპექტივა, ეს არის რვიანის ხმლები, უпроსურად რვიანის კვერთხები. რვიანის კვერთხები თქვენ აღწევთ რაღაცა კონდიციამდე, რაღაცა წარმატებას აღწევთ და ჩერდება აი ეს რაღაცა სიმაღლეზე. არც იქით მიდის, არც აქეთ. ნახოთ აბა ამ საით დაიძრება ეს საქმე. რვიანის ხმლები. რვიანის ხმლები, რაღაცა ჩიხში ხართ. ჩიხში ხართ თქვენ. მე ვსაუბრობ ფინანსებზე, პირველი ვარიანტის ფინანსებზე. ჩიხში და აი ამ ჩიხიდან ვერ გამოდიხართ. ნახოთ აბა ერთის მხრივ ეს ჩიხია, მეორის მხრივ დახმარებაც ჩანს. დახმარება ადამიანების კეთილის მსურველების მხრიდან. კეთილი ადამიანები და ვიტყვენ გულმოწყალი ადამიანები გვერდით დაგიდგებიან და გამოგიყვანენ აი ამ ჩიხიდან. რაღაც აი ესეთი ინფორმაცია ჩანს აი ამ პირველი ვარიანტისთვის კარიერა, ბიზნეს, ფინანსებში. შემდეგ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა, როგორ ხედავს პარასკევი დღისთვის ლენორმანი, როგორ ხედავს თქვენს ჯანმრთელობას? ცხრიანის კვერთხები. ცხრიანის კვერთხები ჩანს აქ და რაღაცა პრობლემა არის ჯანმრთელობის მხრივ. და ცოტა ფიქრობთ, შეფიქრიანებული ხართ, აქვე ამოვიდა ექვსიანის კვერთხები.
ექვსიანის კვერთხები ეს მაინც უფრო დაკავშირებულია ემოციებთან, რაღაც ისეთი სტრესული მდგომარეობა, ნერვიულობა, ძალიან ნერვიულობა არა, მაგრამ რაღაც აი ისეთი, რაც გამოწვეულია პატივმოყვარეობიდან. ნერვიულობა, რასაც იწვევს თქვენში პატივმოყვარეობა. აი რაღაც აი ისეთი ინფორმაცია მოდის, ისეთი ემოციები ჩანს. შემდეგ საზოგადოებასთან თქვენი ურთიერთობაც ნახოთ, აბა განვიხილოთ პარასკევ დღეს საზოგადოებასთან თქვენი ურთიერთობა. ხალხთან ურთიერთობა, როგორ ხასიათზე იქნებით თქვენ ხალხთან ურთიერთობის, საშინლად არ იქნებით ადამიანების ხასიათზე. აქ ჩანს პაჟის კვერთხები, რაღაცას ელოდებით რაღაც პარტნიორისგან, დარეკვას, მესიჯს თუ რაღაცას ელოდებით, მისგან ნაბიჯს ელოდებით და ფიქრობთ, საბოლოოდ დაუსვათ თუ არა წერტილი, გაუშვათ თუ არა თქვენი ცხოვრებიდან. აი რაღაც 11 და მთლიანობაში გვადგენს ციფრ 2-ს, აი გადაწყვეტილებას ვერ პოულობთ, ვერ ნახულობთ გადაწყვეტილებას. კი, გაუშვებთ თქვენ ამ პიროვნებას. ეს არის ცხრიანის მონეტები, სადაც თქვენ ჩანხართ მარტო, განთავისუფლებული აი ამ სიტუაციისგან. ხო, ესე იგი, შემდეგ ეს რაც შეეხება საზოგადოებას, ხალხთან ურთიერთობა, რომელშიც გამოჩნდა ადამიანის პირადი საკითხი. შემდეგ და პარასკევი დღის ჩანაფიქრიც ნახოთ. პარასკევი დღის ჩანაფიქრი პირველი ვარიანტისთვის. რას გეგმავთ თქვენ პარასკევ დღეს? როგორ ხედავს ლენორმანი? მიყურეთ. აბა, მოახდინეთ კონცენტრაცია. კონცენტრაცია მოახდინეთ დასტის მიმართ და ვიღებთ პარასკევი დღისთვის თქვენი ჩანაფიქრი, როგორ ასრულდება. რაღაცა მთავრდება, ჩემო კარგო. რაღაცას ამთავრებთ, რაღაცას წერტილს უსვავთ და პარასკევ დღეს გაირკვევა აი ეს ყველაფერი. აბა ვნახოთ თქვენთვის სასიკეთო იქნება, აი ეს რამდენად სასიკეთოთ იქნება ეს პერსპექტივა გადაწყვეტილი. კი ბატონო, თქვენთვის სასიკეთო იქნება აი ეს რაღაცა სიტუაცია, როგორც განვითარდება, დასრულდება თუ რაც იქნება თქვენთვის სასიკეთოთ. თქვენ მოგიტანთ ეს კმაყოფილებას. აი ესეთი იყო პირველი ვარიანტისთვის პარასკევი დღის პროგნოზი. მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი. პირადი ურთიერთობები. აბა ვნახოთ როგორ გამოიყურება პირადი ურთიერთობები. მე მგონი ხედავთ, რომ პირდაპირ ეთერში ვიღებ, პირდაპირ დაუმონტაჟებლად აი ტვირთება ეს ვიდეო და თქვენს თვალწინ ვიღებ არგანებს. ესე იგი, პარასკევი დღისთვის აქ ჩანს კვერთხების დედოფალი მაგიური ქალბატონი, რომელიც ძალიან ისე ხიბლავს მამაკაცს და ეს მამაკაცი ვერ გადის უბრალოდ ადვილად ვერ გავა მისი ცხოვრებიდან. ძალიან ისე მაგიურ ზეგავლენას ახდენს მამაკაცზე, რაღაც ისე შთაბეჭდილებას. აქ არის აგრეთვე სამყაროს მიერი ენერგეტიკა, ტრიალებს ამ ურთიერთობაში და მოდით ნახოთ ამ მამაკაცის გრძნობები ამ ქალბატონის მიმართ. აი აქ ჩანს პაჟის მონეტი, როგორ ვთქვა. ხო, რაღაცა ისეთი. და ეს არის შეუმდგარი პიროვნება, რომელიც შეყვარებული მამაკაცი და ვიტყოდი, რომ არ არის მთლად, აი სარწმუნო არ არის მისი გრძნობები. მაგრამ აი ნახეთ, რაღაცა მოიაზრება თითქოს ეს ურთიერთობა ერთად ყოფნისკენ, რაღაც დაოჯახებისკენ. თქვენ ფიქრობთ, რაღაცა ისე მოიაზრებთ აი ამ ურთიერთობას რაღაც სერიოზულად. ნახოთ, რამდენად მისი გრძნობები ჩანს აი აქ ცხრიანის კვერთხები. ეს პიროვნება თავს იკავებს ჯერ დაოჯახებაზე, რაც არ უნდა თქვენ ფიქრებში იყოთ და რაც არ უნდა სერიოზულად მოიაზრებდეთ ამ ურთიერთობას, ამ პიროვნებას არ უნდა ოჯახის შექმნა დღეს. ამ ეტაპზე არ ფიქრობს, არ არის მზად ფსიქოლოგიურად, აზრობრივად არ არის მზად. შეიძლება არც ფინანსური შესაძლებლობა არ აქვს.
იცით რა არის, შეიძლება ეს ადამიანი გრძნობს, რომ ოჯახს ბევრი რამე სჭირდება და ის არ არის უბრალოდ ფინანსურად მზად ამისთვის. ძალიან კარგი, წინ იყურება. ხო, პარასკევი დღისთვის აი ასეთ ხედავს ამ ურთიერთობას მეორე ვარიანტისთვის. შემდეგ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, რაღაცა საქმიანობა, სამსახური და ასე შემდეგ. როგორ ხედავს ლენორმანი მეორე ვარიანტისთვის კარიერულ ფინანსურ სფეროს? ნახოთ აბა როგორ ხედავს კარიერულ ფინანსურ სფეროს. ახალი საქმის დაწყება ძალიან კარგად, შემართებით. კარგად შემართებით, ათიანის მონეტები. ათიანის მონეტები შეიძლება ის დაკავშირებული იყოს უძრავი ქონების შეძენასთან, ან რაღაც ახალი საქმის წარმატებულად წარმატებულად წარმართვისკენ რაღაც აი ისეთი ინფორმაცია. შეიძლება რაღაც ოჯახის ეგრეგორი, ოჯახის რაღაცა ბიუჯეტი ჩანს თითქოს, აი რაღაც საოჯახო, იცით, საოჯახო რაღაცა ფუძე, ფუძის რაღაც ესეთი ბიუჯეტი საერთო. ხო, აქ ჩანს მეფის კვერთხები და აი ამ თქვენ სიტუაციას, აი ამ თქვენ ფინანსურ სიტუაციას რაღაც მეტნაკლებად განაგებს თითქოს მამაკაცი. მამაკაცური აზროვნება, რაღაც აი ესეთნაირად. მამაკაცზე ხართ თითქოს დამოკიდებული, მის ფინანსებზე ხართ დამოკიდებული. თუ ეს მამაკაცი გადაწყვეტს, რომ თქვენ არ თუ არ მოგცეთ ფინანსები, თქვენ არ გექნებათ ფინანსები, გესმით? აი რაღაცა თქვენი საკუთარი თითქოს, თქვენი საკუთარი შემოსავალი თითქოს არ გიჩანთ. ამიტომ გირჩევთ, რომ იზრუნოთ საკუთარ შემოსავალზე, ჩემო კარგო. ეს გაშლა ასე განმეკურება. შემდეგ ჯანმრთელობა. ვნახოთ ჯანმრთელობა როგორ ჩანს. თქვენი ჯანმრთელობა გადასარევად, ჩემო კარგო. აქ ჩანს თქვენი ენერგეტიკა, თქვენი მუშაობის ხალისი, რწმენა, იდეები და ასე შემდეგ. თქვენს ხელთ არის ოქროს გასაღები, ასე ვთქვათ, საშუალება, რაღაცა ბერკეტები, რაღაც ნიჭი თუ რაღაცა, რისი საშუალებითაც თქვენ შეგიძლიათ რაღაც ახალი გზა გაჭრათ თქვენს რაღაცა თქვენს ცხოვრებაში, თქვენს ფინანსური მიმართულებით. რაღაც აი ესეთი სიტუაცია ჩანს. თქვენს ხელთ არის მოკლედ თქვენი ბედი და ეს არის აი ეს ოქროს გასაღები, რომელიც აი ძალიან ისე თქვენში. საკრალური ციფრი 33, რვიანების მონეტები, რაღაცის მიღწევა და ამისთვის უნდა იშრომოთ, ამაზე უნდა იფიქროთ, ამისთვის უნდა იღვაწოთ და იაქტიუროთ. და ბოლოს, პარასკევი დღის ჩანაფიქრი, როგორ ხედავს ლენორმანი? ნახოთ აბა პარასკევი დღის ჩანაფიქრი. პარასკევი დღის ჩანაფიქრი, რას გეგმავთ, რას ფიქრობთ? აბა ვნახოთ პარასკევი დღის ჩანაფიქრი. პარასკევი დღის ჩანაფიქრი, ეს რა არის? ეს არის პაჟის ხმლები და აქ ჩანს რაღაცა ტოლვა ჩაფიქრებული პიროვნების მხრიდან. ნუ თუ თქვენ ხართ მამაკაცი, მაშინ თქვენი ლტოლვა ჩანს, გესმით? იმიტომ რომ ზოგადად ეს მოიაზრება მამაკაცია, ეს პაჟი, ხო? და თქვენი სურვილი, რაღაც აი ესეთი ენერგია, რაღაც აი ესეთი ენერგია ტრიალებს და ეს სურვილი, მოდით ვნახოთ აბა მეორე არკანი რას მეტყვის და გეტყვით, ვა? ესე იგი ორი პაჟი ამოვიდა. ესე იგი ეს სურვილი ყველაფერი მიმართულია იმისკენ, რომ რაღაცა დასრულდეს, რაღაცა მომაბეზრებელი, რაღაცა ძალიან ისეთი მწვავე პერიოდი, რომ დასრულდეს და თქვენ ამას აკეთებთ. პარასკევი დღის სიტუაცია, ესე იგი თქვენი ეს ჩანაფიქრი მიდის იქით, რომ რაღაცას ამთავრებთ, რაღაცას წერტილს უსვავთ. აბა ნახოთ კმაყოფილება თქვენი აქედან. სანამ კმაყოფილებაზე გადავიდეთ, გადავალთ აი ეს სიტუაცია გამწვავდება, ან გამოიწვევს გაღიზიანებას ვიღაცა მამაკაცში. მამაკაცში იწვევს გაღიზიანებას, ან და შეიძლება სიტუაცია
გართულდეს რაღაც აი ისე. და ვნახოთ ახლა თქვენი კმაყოფილება ამ სიტუაციიდან როგორია. აქ ჩანს 10-იანის გულები, 10-იანის გული, 10-იანის თასები, ასე ვთქვათ. თქვენ კმაყოფილი ხართ. თქვენ კმაყოფილი ხართ აი ამ სიტუაციით, რაც მოხდება. ანუ რისი თქმა მინდა რეზიუმეს სახით გეუნებით, რაღაცა მთავრდება აი ამ პარასკევ დღეს. რაღაცას უსვავთ წერტილს. შეიძლება ის იყოს მამაკაცთან ურთიერთობა. შეიძლება ის იყოს რაღაცა სიტუაცია, რომელიც თავს გაბეზრებდა თაქამდე. და ამას აკეთებთ თქვენ, თქვენი ნებით. თქვენ კმაყოფილი რჩებით მერე. აი ეს გამოიყურება ეს გასვლა ასეთნაირად. თქვენი კმაყოფილება, 10-იანის თასები. და რაღაცის დამთავრება ჩანს აქ, რაღაცა, როგორც გითხარით, არასასურველი სიტუაციის დამთავრება. ძალიან კარგი. ასეთნაირად შემოკარგებო გაიშალა ორი ვარიანტი პარასკევი დღის პროგნოზზე. ჩვენ განვიხილეთ პირადი ურთიერთობები, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, სამუშაო, შემოსავალი, ჯანმრთელობა, ხალხთან ურთიერთობა და პარასკევი დღის ჩანაფიქრი ორ ვარიანტად. მადლობთ რომ მისმინეთ, მადლობთ რომ მიყურეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, მოიწონეთ. ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, როგორც ენერგეტიკული გაცვლა, გამოცვლა. ტაროსთვის არის აუცილებელი, რომ მან უკეთესად იმუშაოს და უფრო და უფრო იმუშაოს. და ჩემთვის რა თქმა უნდა, როგორც სამოტივაციო და რაც თავარია ტაროს არხის წარმატებისთვის, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. რამდენადაც YouTube-ი ზოგადად ამოწმებს აი ამ პატარ-პატარ არხებს, აი ამ თავიანთი წარმატების მიხედვით. რამდენი დალაიქება, რამდენი მოწონება, რამდენი გამოხმაურება, რამდენი ვიდეო ატვირთული, როგორი საუბრები მიდის იქ და ასე და ასე შემდეგ. ხალხი რამდენად კმაყოფილია და ამას ყველაფერს აკონტროლებს YouTube-ის ადმინისტრაცია. ჩემოკარგებო. თქვენი კმაყოფილება გამოხატეთ დალაიქებით, მოწონებით. სხვა საშუალება, აი ასეთი გაშლების დროს სხვა საშუალება თქვენ არა გაქვთ. ერთადერთი თქვენ შეგიძლიათ რომ მოიწონოთ, დალაიქოთ, დააწკაბოთ ქვემოთ მოწონების ხილახზე. რისისაც წინასწარ მადლობას გეუბნებით. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. აგრეთვე ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, გადაიკითხეთ ეს ინფორმაცია და იქ არის მითითებული აპლიკაციები, სადაც მოხდება რომელიმე აპლიკაციის საშუალებით მოხდება ჩვენი გასაუბრება, ვიდეოც არის საშუალებით და თქვენი კითხვების საფუძველზე. ასეთი მომსახურება არის ფასიანი და აი ამ ყველაფერზე მოგახსენებთ პირადად, როცა გამისაუბრებით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. ვიდეოს პრემიერა შედგება ხვალ ძველით ახალ წელს 14 იანვარს თბილისის დროით დილის 9 საათზე. მომავალ შეხვედრამდე ჩემო კარგებო.